მოძრაობა სირცხვილია დღეს ცესკოსთან აქციას გამართავს. აქტივისტების პროტესტი ირაკლი კობახიძის განცხადებამ გამოიწვია, რომლის მიხედვითაც ცესკოს თავმჯდომარე ჯილდოს იმსახურებს. შოთა დიღმელაშვილი ამბობს, რომ დღეს თამარ ჟვანია საზოგადოებისგან გაიგებს იმას, რასაც ნამდვილად იმსახურებს. ოლიგარქის საყვარელმა თხოჯინამ ირაკლი კობახიძემ თქვა, რომ თამარ ჟვანია ცესკოს თავმჯდომარე იმსახურებს ჯილდოს. სირცხვილი ამას ეთანხმება და გადავწყვიტა მივიდეთ ცესკოსთან და დავაჯილდოვოთ ქალბატონი თამარ ჟვანია. მე პირადად მიმაქ საჩუქარი მისთვის, წიგნი არის, ქვია მათემატიკა შტერებისთვის. ასეთ პირობებში, რასაც თამარ ჟვანია იმსახურებს ჯილდოს სახით, ვფიქრობ, როგორც ჩანს, აქამდე სათანადოდ ვერ უგდო მან ყური საქართველოს საზოგადოების ხმასჯელები ერთად დავრწმუნდებით იმაში, რომ თამარ ჟვანია კარგად გაიგონებს და გაითავისებს იმას, თუ რა ჯილდოსაც იმსახურებს ის ქართული საზოგადოებისგან. ყველანი მზადვართ მთელი ძალით, რა თქმა უნდა, ბოლომდე თავდაუზოგავად ვიყოთ ამ ბრძოლაში და დარწმუნებული ვარ, რომ ივანიშვილს სხვა გზა არ დარჩება გარდა იმისა, რომ დაგვანებოს თავი.